მოგესალმებით, მეგობრებო. Მინდა კიდევ ერთხელ ვიულოცო სრულიად საქართველოს დღესასწაულები, შობა ახალი წელი, უსურო თითოეულ თქვენთაგან ის ოჯახს ბედნიერება და სიხარული და რა თქმა უნდა თავარია ჩვენ ქვეყანას გამარჯობა. Დღეს ლელოში დამთავრდა საარჩევნო პროცესი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ დეკემბრის 22-ში ჩვენ ჩავატარეთ ყრილობა, სადაც არჩეული იქნა 21 პოლიცაბჭოს წევრი. Დღეს ჩატარდა პოლიცაბჭოს ხდომა, სადაც არჩეული იქნა პოლიცაბჭოს თავმჯდომარე და მისი მოადგილე, ასევე დამტკიცდა გენერალური მდივნის, ასე ვთქვათ, კანდიდატურა. Მინდა წარგიდგინოთ ბადრი ჯაფარიძე, რომელიც ერთხმად იქნა არჩეული პოლიცაბჭოს თავმჯდომარედ, ასევე ანა ნაცვლიშვილი პოლიცაბჭოს თავმჯდომარის მოადგილედ და იგი წაიყვანს აღმასრულებელ მიმართულებას პოლიცაბჭოში და ასევე ირაკლი კუპრაძე, რომელიც დამტკიცდა პარტიის გენერალურ მდივნად. Მინდა გითხრათ, რომ ამით ჩვენ დავასრულეთ შიდაპარტიული არჩევნები და შეიძლება ითქვას, რომ დღეიდან მთლიანად პარტია მობილიზებულია იმისათვის, რომ საკმაოდ სერიოზული გამარჯობა მოიტანოს 2024 წლის არჩევნებისთვის. გამარჯობაში ჩვენ გულისხმობთ იმას, რომ შევცვალოთ ქართველი ხალხის ცხოვრება, რომ ეს ქვეყანა გავხადოთ წარმატებული, შევქმნათ ძალიან ბევრი სამუშაო ადგილი, გავარმოგოთ ბიუჯეტი, შევქმნათ პირობა, რომ ჩვენი ემიგრაცია დაუბრუნდეს თავიანთ სამშობლოს და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ ახალგაზრდებს მივცეთ საშუალება სამუშაოს დაწყების საქართველოში, ჩვენ პენსიონერებს მივცეთ ღირსეული ცხოვრების საშუალება და უამრავი სხვა გეგმა, რომელიც ჩვენ ძალიან კაფიოდ გვაგაწერელი ჩვენი მარშალის გეგმაში. ასე რომ ჩვენ ვართ სრულად მობილიზებულები, მთელი პარტია, იმისათვის, რომ 2024 წელი არა მარტო ჩვენი პარტიის, არამედ სრულიად საქართველოსთვის გახდეს გარდამტეხი წელი და გამარჯვების წელი. მადლობა, რა თქმა უნდა, პოლიტსაბჭოს ყველა წევრს ამდობისთვის და ჩვენი ამოცანა არის ის, რომ წელს ქვეყანაში დაიწყოს ცვლილებები, ცვლილებები, რომელიც ჭირდება ჩვენს ხალხს, ცვლილებები, რომელიც მოიტანს სიმშვიდეს, მოიტანს ჰარმონიულ განვითარებას, რომელიც გააფთლიანებს საზოგადოებას, რომელიც დააჩქარებს ქვეყნის ინტეგრაციას ევროკავშირში და რომელიც საბოლოო ჯამში უზრუნველყოფს იმას, რომ თითოეული ჩვენი მოქალაქე იცხოვრებს ღირსეულად, იქნება უზრუნველყოფილი თანაბარი პირობები ყველასათვის და ქვეყანა გახდება აუცილებლად ერთ-ერთი წამყვანი რეგიონში და ამას მოიტანს სწორედ ის ცვლილებები, რომელიც აუცილებელია ქვეყნისთვის, რომელიც უნდა დადგეს ამ წელს ჩატარებული არჩევნების შედეგად და ლელო გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ეს ცვლილებები დადგეს, რომ ეს ცვლილებები იყოს სიკეთის მომტანი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის და ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანა დაადგეს განვითარების შეუქცევად გზას. პირველ რიგში მე საჯაროდ ვეტყვი მადლობას თითოეულ ლელოს წარმომადგენელს, რომელმაც ჩვენ მოგვცა ლეგიტიმაცია პოლიცაბჭოს წევრებად ყრილობაზე და ასევე მადლობა პოლიცაბჭოს წევრებს გამოცხადებული ნდობისთვის. ლელოს ზუსტად ესმის საქართველოს მოქალაქეების თხოვნა და მოთხოვნა, მათ სურთ ცვლილებები, მათ სურთ უსაფრთხო და ღირსეულ ქვეყანაში ცხოვრება, ოჯახების გამთლიანება და კეთილდღეობა. ეს არის ის დაკვეთა, რომელიც მოქალაქეებისგან მოდის. მათ სურთ, რომ ამ ქვეყანაში ჰქონდეთ შესაძლებლობა, მათ შვილებს, ახალგაზრდა ადამიანებს დასაქმდნენ, გამოიყენონ თავიანთი ნიჭი და უნარი, რომ ემსახურონ საკუთარ ოჯახს, საკუთარ ქვეყანას და არ უწევდეთ გაქცევას სხვა ქვეყანაში. მათ სურთ მოხუც ადამიანებს ჰქონდეთ ღირსეული ცხოვრება, ჰქონდეთ მშვიდი სიბერე და ქვეყანა სურს, რომ ვითარდებოდეს და მიდიოდეს წინ. ამისთვის ლელო გააკეთებს ყველაფერს სრული შიდა რესურსის მობილიზებით და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გამოცხადებული ნდობისთვის. მოგესალმებით. ამ წუთიდან, დღეიდან 2024 წლის 26 ოქტომბრამდე არ იქნება საარჩევნო კამპანია, ეს იქნება ბრძოლა ამ ქვეყნის დასაბრუნებლად, დედაქალაქის დასაბრუნებლად. ამ დღეიდან 2024 წლის 26 ოქტომბრამდე ლელო ყოველ კვირეულად წარმოგიდგენთ კონკრეტულ გეგმას, როგორ უნდა დავიბრუნოთ ეს ქვეყანა და იმართოს ევროპულად და სწორად ჩვენი სახელმწიფო. ყველა იმ პროექტს, პროგრამულ ხედვას წარმოგიდგენთ, რომელიც აუცილებელია და ჭირდება ჩვენი ქვეყნის განვითარებას, ინტერესებს და ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანებას. თუ ქართული ოცნება ემსახურება კრემლის და პუტინის ინტერესებს, ლელო მოემსახურება ქართველი ხალხის ინტერესებს და ამას
ყოველდღიურ, ყოველკვირეულ საქმიანობაში ლელო დაუმტკიცებს საზოგადოებას და ჩვენს ამომრჩევლოს. მადლობა და ამ პროცესში ჩვენ ვდებთ ძალიან მნიშვნელოვან სიტყვას და ახალ სტანდარტს ქართულ პოლიტიკაში, რომელიც იქნება ჯანსაღი, ევროპული და მომავალზე ორიენტირებული.